მეათე ადგილი დენვერი ფილადელფიას წინააღმდეგ. თედოუს იანგი დაბერდა, რადგან მას არა აქვს ფარიდის რიდი და ახლა გიდი ჭირდება ფსიქოლოგთან, მიდის თედოუს იანგი. მეცხრე ადგილი საკრამენტო დენვერი და ნახეთ დემარკუს კაზენსის შაოლინი. ბემ! Watch your back, protect your neck, son. Lord Kaz, კაზენსმა მაზენსი მოიგო. მერვე პოზიცია და ულამაზესი მომენტი, ნახეთ რა გაუკეთა სტეფ კარიმ სტივ ნეშს. კლინ კლინ, კარის ზარი, ტრალი ვალი, ლარი არა გაქვს. მეშვიდე ადგილი ბოლო წამები ლოს ანჯელეს კლიპერსი, ბრუკლინ ნეტსი, გადამწყვეტი მომენტი და კვლავ კრის პოლი, მისი როლი ამ გუნდში არის განუზომელი. ბურთი აქვს კრის პოლს თუ ბურთს აქვს კრის პოლი, საკითხავიც აი ეს არის. მეექვსე ადგილი ჰიუსტონი სან ანტონიოს წინააღმდეგ, ბოლო წამები ერთ ქულას აგებს როკეტსი და ჯეიმს ჰარდენი, გვერდზე შარდენი, კავაი დავაი დაისვენე, ბაბუა წვერამ ლეონარდი მეორადი გახადა. მეხუთე პოზიცია ინდიანა პეისერსი, მილუოკი ბაქსი, პოლ ჯორჯი და დღეიდან სანდერსის ანდერძიც აღარ დარჩება, რადგან პამპერსით მოუწევს მას სიარული. Oh George, darling, why are you so rude to me? მეოთხე ადგილი ბოსტონი, ნიუ ორლეანი, ბოლო წამები იგებს სელტიკსი ერთი ქულით, მაგრამ აქ არის ენტონი დევისი, კინის ფელიქსი, სტუმრად ვერ იცლის ჯაზის ქალაქში გელიცის. მესამე ადგილი და ვინ შეიძლება იყოს აქ? ვინ შეიძლება? რა თქმა უნდა, მეფე ლებრონ ჯეიმსი, მეფე. ოჰ, ნახეთ მოხდენილი მოძრაობები, აი ნამდვილი მოხდენილი მოძრაობები. იცოცხლეთ, იცოცხლეთ. მეორე პოზიცია და კიდევ ერთი ბაზერბითერი, ბოლო წამები ერთ ქულას უგებს მემფის ოკლაჰომა, ეს როლა რენდოლფმა ვერ ჩააგდო, მაგრამ აქ არის მარკ გაზოლი, მარკი მარკი, ელვის პრესლი, ტონი სტარკი, ერთი არის ფაქტი, ოკლაჰომამ ითამაშოს ლახტი. და პირველი ადგილი, სუპერ მომენტი, ნეიტ რობინსონი, good luck მისტერ გორსკი. მე ისააკი მარტო ჰეიზი ვიცი, ნიუტონი არ არსებობს. Flamboyant for life. პაკა, პატარა კაცი.